მე ვარ ფოტოგრაფი პროფესიით, უკვე 20 წელია საშუალოდ. დღესდღეობით მუშაობ პრეზიდენტის ფოტოგრაფი ვარ, ასევე ვკითხულობ ლექციებს ჯიპაში და მეც ვეღარ ვახერხებ პროექტს. ერთადერთი რაც არის, ეს ფანტასტიკური გამომცემლობა, რომელიც ყვებავს თავის ფანტასტიკური წიგნებით, პირდაპირ გაგების და ისედაც და ასედაც. ამ გამომცემლობაში კონკრეტულად, მაგრამ არჩევანი თუ რა წიგნებს თავაზობ მე, პირადად, თუმცა ეს არის დამშრომლობა. გულისხმობ პირველ რიგში ფენტეზიას, რომელსაც ვაკეთებ და ფანტაზიას, უბრალოდ ამ ჟანრს. ეს ჟანრი ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. იმ მხრივ, რომ ყველაზე მეტად მუშაობს წარმოსახვაში, ძალიან ბევრი ფოტოგრაფი მსოფლიოში არის გატაცებული ამ ჟანრით, იმიტომ რომ ბევრი მიზეზების და გამო მაგაზე მე კიდევ ვიყავ განმავლობაში. გამომზადებული ვარ თუ რაღაცა მომურჩა. დაწუნებული ვარ თქვენთან ძალიან ბევრი არის ამ ჟანრის და კონკრეტულ წერილის თაყვანისმცემელი, ხო რაღაცები მისმოდა. ძალიან მინდა თქვენს დისკუსიაში შემოგვით რაღაცებს ვიმხატო, ეს ეგრე არ არის და ესეა და ან თუ რაღაცა გამომუჩა და ამატეთ და ძალიან გარიქნება, იმიტომ რომ ესეც ჩემთვის პირველი გამოცდილება და პლუს კიდევ ბევრი ავტორის, ეს ავტორი განსაკუთრებული გახდა ჩემთვის ამ ბოლო პერიოდში და მეკითხა გამომდინარე რომ ძალიან ვიცვლები, რომ ხასიათი ხანის მომწონს, ხანესება, როგორც ყველანი. ურსულაც არის ის მწერალი, რომელიც ესეთია. არაერთნაირი და მისი ყველას წავიკითხე, ასე რომ ის მინე აუდიო წიგნები თუ წავიკითხე, ახერხებს ეს ადამიანი რომ მოუხდეთ ყველანი რაღაც განსაკუთრებულად განსხვავებულ სამყაროში. მე მომწონს მისი სამყარო, სილენა, როგორ ხედავს იქ მას. ძალიან მომწონს მისი წერის მანერა, მრავალფეროვნება და დამოუკიდებლობა, რასაც თვითონ ძალიან ამაყობს. ურსულა კრებერი, ამ ჩემი ასეთი მისი გვარი იყო. ზოგი თარგმანში არის ურსულა გუინის ზოგშერი გუინი, ესეა. დაიბადა 1929 წელს, ცოცხალია, ჯანმრთელად არის. 21 ოქტომბერს 97 წელს არის ამოთვალე. საინტერესო ოჯახიდან არის ძალიან, მას ჰყავდა 3 ძმა, ამ უფროსები. მისი მშობლები, ერთი მამა იყო, ესე იგი, მეცნიერი, ანთროპოლოგი, დედა მწერალი და ზოგადად ის ოჯახი ენერგიულ ოჯახად და აქტიურ ოჯახად მოიხსენიება სხვადასხვა ნაწილებში. როდის დაიწყო მან წერა ზოგადად რთული საკითხი, რთული თემა, იმიტომ დაიწყო ნამდვილად სახლში. ზოგადად ადგილას მოხსენებული რომ დაიწყო 9 წლის რომ უპირატესად მომდო დაწერა. ფანტასტიკური ჟანრის ნაწარმოები, მაგრამ ზოგადად ცნობილი არ არის ეს კონკრეტულად. და ფენტეზის პირველი ნაშრომი მან უკვე სახლში დაწერა, რომელიც გააგზავნა გამომცემლობაში, რომელმაც მე გადაბეჭდა ჟურნალმა და 10 წელი ის მერე, გამომცემლობაში მას არ ჰქონდა არაფერი გაკეთებული მსგავსი, მაგრამ მე ვხედავ თვითონ მისი შემოქმედებით, თუ როგორ იქ
იმყოფება, როგორ მოდის ენერგიაზე და როგორ მრავალფეროვდება მისი შემოქმედება, როგორ არჩევდება და ამდენი გაწუნებით, არ მიხედვით თუ როგორ აღწევს მაინც თავის მიზანს, რაც ძალიან მომწონს და მისი ხასიათის მნიშვნელოვანი ნაწილია, იმიტომ რომ ძვირადიანი ეკონომიკა ხალი, რომელსაც ძალიან პოპულარული არიან გარემოში ცხოვრობს, ჩვენ ცხოვრობენ პოპულარული გარემოში, მაგრამ მისი მაგალითით შემიძლია ვთქვა, რომ მეიშე რომ რაც მოწონს უნდა აკეთო, რაც გიყვარს უნდა აკეთო. მოვყვეთ ციტატას, აი იმასთან დაკავშირებით თუ ეს გადაწყვეტა მან ყოფილიყო წერალი, რაც არის ხალხი ხშირად მეკითხება თუ ეს გადაწყვეტა იყო წერალი და ასე რამდენად წერილობა აქვს, მაგრამ წერდი ეს ესე იყო და ისიც არის. ეს ინტერვიუ ზოგადად ეხლა ვკეთდება ეს ფილმი, დოკუმენტური ფილმი, კიდევ ძალიან მენახა, მაგრამ შეჯერებული განხილებული არ არის. ფინანსირების გამო. მაგრამ მოწონს ის, რომ მისთვის ეს წერა არ არის რაღაცა მარტო პროფესია, ეს რაღაცა მისი ორგანული ნაწილი, რომელსაც ეს დაიწყო და ჯერ აგრძელებს, ამაზე ცხოვრობს რაც გაიზარდა, რომელიც მე რაღაცნაირად მაძლევს სამბოზე გერამაზე დაფიქრების საშუალებას. მეც ძალიან პატარა ვიყავი, რომ დავიწყე ჩემი საქმის კეთება 90-იან წლებში დასაწყისში, ძალიან გაჭირებაში და დღემდე რაღაცა არ მიმიტოვები არასოდეს და რაღაცა ერთგული ვარ ჩემი საქმის და უშუალოდ სამის საქმის ერთგულია. People always say, when did you decide you wanted to be a writer? And I never wanted to be a writer. I just wrote. It's what I did. It's the way my being was. I think she's one of the greatest writers that the 20th century American literary scene produced. Each world, each planet that she creates is a kind of an experiment. It's a laboratory. It's very interesting to take a notion and see what it would be like if it were actually put into practice. How would it play out in daily life? Any kind of imaginative fiction trains people to be aware that there are other ways to do things and other ways to be. There is not just one civilization and it is good and it is the way we have to be. It trains the imagination. გავაგრძელოთ, ესე იგი ჩვენი გადასარევი გოგონა ურსულა შემდგომ იგებს გრანტს და მიდის საფრანგეთში, სადაც გაიცნობს ამერიკელ წარმოშობით ფრანგ ისტორიკოსს გამომცემლობას ცხოველად, შემდგომ ყავს ესე იგი ორი გოგო და ერთი ბიჭი. ამასობაში წერთ, მთელი საინტერესო ამბავი არის ის, რომ ძალიან მრავალფეროვანია მისი შემოქმედება, არ არის მარტო ის, რომ ხალხად დაწერა მხოლოდ ფენტეზი, ან რაღაცა ნოველა, ან ყველაფერში ცდილობს, რომ რაღაცები იპოვოს, ნახოს, ახალი გააკეთოს. მისი კარიერის განმავლობაში საშუალოდ მან დაწერა 20 ნოველა. 11 საბავშვო წიგნი, 9 პოეზია, და 7 მოკლე ისტორიების კოლექცია. საკითხული გაქვთ სკოლაში პატარა ისტორიები. ძალიან საინტერესო ისტორიებია და ამ ისტორიებით ხვდები თუ რამდენად კიდევ მრავალფეროვანია მისი გარემო. და კიდევ საინტერესო არის ის, რომ მისი შემოქმედება არ არის რაღაცნაირად როგორც შეჩვეულოთ დაწერა რაღაცა მე დავამთავრეთ, ახლა გავაგრძელეთ, აერთიანებს, უბრუნდება ძველს, აერთიანებს რაღაცა სხვაში, მე კიდევ, არ არის რომ ის წერს და მე რაღაც ივიწყებს, ან რაღაც ვფიქრობს, რომ მე მოდიხა სხვა ეტაპს დავიწყებ. არა, ეს არის სულ მუდმივად, ეს სამყაროები მასთან ერთად მუდმივად არის. და საინტერესო არის ის, რომ
თავისი ცხოვრების განმავლობაში ამ ეს პერიოდი, ზოგადად ახლა 53 და ანუ 60-იან წლებში, ანუ 50-ის ბოლოს 60-იან წლებში, მან დაიწყო ეს აქტივ წერა, შემდგომ ფანტასტიკური სამყაროები. ახლა რაც შეეხება მის არაზე ამახვილებს იქ ყურადღებას. ესე იგი, მის მნიშვნელოვანია მრავალკულტურული ნაერთობა, როგორ შეიძლება ხო? ანუ რასაც სხვადასხვა კულტურებს იგონებს, ფიქრობს, შემდგომ აერთიანებს, ერთმანეთს ახვედრებს და ამით კიდევ რაღაცებს ანვითარებს. ასევე ეხება მის შემოქმედებები კონფლიქტებს, დავის, ანარქიის, კომუნიზმის, რომელსაც შემდეგ ფსიქოლოგიურ თემებს. 51 წლის განმავლობაში მოღვაწე 5 ნოველა, რომელიც ასევე გამომცემლობა არ დაუბეჭდეს, ესეც ძალიან მომწონს, რომ მაინც არ მეკიდება, რომ მაინც წერს, აკეთებს ის რაღაცებს ფიქრობს, არ ჩერდება ერთ ადგილზე, ჩვენთვის რაღაცა სახით ცოტა აქტივისტიც არის. პლუს კიდე არის კრიტიკოსიც, ანუ ის გარდა რომ არ მეკდება, პლუს ესე იგი ერთვება ძალიან აქტიურად ამერიკულ მწერლობაში, თავის სფეროში. მაგრამ ყველაზე მაგარი რაც არის, ეს არის რაც ჩემი უშუალო საქმიანობაც ეს არის ფოტოჟურნალისტიკა. ჩვენ ოქროს ვაკეთებთ, რაც ეხება ადამიანს იგული და სულაც მიუხედავად ფანტასტიკის დეტალები, ანუ ჟანრის დეტალებისგან, მისი წიგნები ყოველთვის არის ადამიანზე და ადამიანურ თვისებებზე, ზუსტად იგივე არის ჩემს დარგშიც, ესეც ვაკეთებ და მე მგონია, რომ ეს ძალიან მაგარია, რომ შეიძლება τέτοιო რამს აკეთებ და აბსოლუტურად სხვადასხვა ნაირად. მისი მიზანი ხშირად არის ქმნის შინაგან სამყაროზე, მის გაზრდაზე, გადალახველზე, ანუ თავის და ისევ სხვა კულტურების შემეცნებაზე, მას აინტერესებს ადამიანები და მიკვლევს ადამიანებს და ასევე ფიქრობს და კიდევ რაღაც თავის ვარიანტები აქვს ამ ადამიანების, როგორ შეიძლება არსებობდეს სხვა პლანეტაზე, ან სხვა განზომილებაში, სხვა სამყაროში და ამას ვცდილობს, რომ გაგვაგებინოს და განახოს თუ როგორი შეიძლება იყოს ამეთოდები კიდე სხვანაირი. რაც შეეხება წიგნებს, რომელიც კიდევ არის ეს არის ტრილოგიის ზოგადად ურსულა შეიძლება რაღაცას რაღაც მოყვე, ბიოგრაფიული მილიონი რაღაც წერია, არის ძალიან ბევრი ინტერვიუ, არის ძალიან აქტიური, არის ცოცხალი, კიდევ იზრდება, კიდევ არ ვიცით რას დაწეს, კიდევ არ იქნება და მაგრამ ჩემი პირადად მისი გაცნობა მოხდა ამ წიგნით, სხვათა მიწეთის ჩადოქარი. სუპერ წიგნი, რომელიც მართლა ერთ საკითხში უბრალოდ მოხდა. ეს ამის უმთავრესად წარიკითხე, ოღონდ არ მომეტებს მართლა. ეს არის რაღაც საოცარი წიგნი ადამიანზე, ბიჭზე, რომელიც თავის შეცდომებით იცნობს და თავის თავზე დაიჯერებს თავის თავზე დაიჯერებს. შეგადე რაღაც აღწევს. საინტერესო ის რომ არის ამ წიგნის ძალიან ბევრი ეკრანიზაცია. წარმოადგენს რაღაცა ნაწილში ურსულაც არის ჩარეული, რაღაც ნაწილში მათ ჩარეულია, იმიტომ რომ თქვა რომ ერთხელ უარი თქვა, მე თქვა რომ კარგი მოდით იყოს და გააკეთეს ფანტასტიკური მულტიპლიკაცია. და რა ქვია ჟანრის ანიმე, ხო? ვეღახაც ფილმებიც თუმცა არ მოწონს ეს ფილმები და არც მე დიდად ეხბებს ახლა არ მოწონს, მაშინ ახლა მოწონს ძალიან ანუ ეს თემა არის ძალიან საინტერესო. შეგვიძლია ვაკეთო კლუბის ახლა.
ეს რაც ძალიან მომწონს არის ის იდეა, რომ მას აქვს თავისი რაღაც სამყარო, თავისი დედამიწა, თავისი პლანეტები. უბრალოდ ამ წიგნში აქვს წარმოქმნილი ეს ეხება მას იგი სამყაროს, ეს არც აღწევს ახლა გვალია თუ ბრტყელია თუ, მაგრამ ეს ბრტყელია. წიგნში ვსიფრე რომ ბოლოსკენ როცა მიდის, თავდება, მე აღარ ხდება, სადაც უგებს თავის შიშებს. წიგნი არის ბიჭზე, რომელიც არის ძალიან არაფერი არ იცის, ძალიან სწავლა, რომელიც თავის შეცნობაში აინტერესებს, ჯერა თავის თავი შეუძლია რაღაცები მიიღოს, გადაწყვიტოს თვითონ დამოუკიდებელი ადამიანია ძალიან და ასევე სამყაროში ხდება რაღაც, რაც კიდევ ძალიან საინტერესოა, რომ ურსულა არასოდეს არ აღწევს შეჯერებულ წიგნებში რაღაცებს, სცენებს, მაგალითად, სადაც შემოგვიყვება სისხლის ქურა, კელის რაღაცა ისეთი ადგილები, სადაც შეჩვეულები ვართ, რომ უფრო ვნახოთ მაგალითს ძალადობის სცენებს არ ამახვილებს ამასყურებ, რაღაცა ეთყობა, რომ შეიძლება მერე რაღაც წარმოსახვაში გვაგამ დეტალებში აღარ ჩადის ძალადობის მხრიდან, რაც ძალიან მომწონს და სულაც არ არის საჭირო, მგონია რომ რაღაცა ძალიან დაგვაგვიყვება. ხო, ეს ბიჭი მიდის შემდგომ ესე იგი შეხვდება მასწავლებელი, რომელიც წაიყვანს ჯადოქარი, რომელთანაც ფიქრობს, რომ ეს განავითაროს ვერ სწავლობს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დროს ატარებს სიჩუმეში და არ ეკონტაქტება და ასე შემდეგ. ამასობაში ბიჭი იზრდება, შექმნის სასწავლებელში ჯადოქრებისთვის. არ დაგვაწყოს რომ ეს 68 წელი, ხო? 68 წელი. შემდგომ ეს ბიჭი გაიცნობს მეგობარს, რომელსაც ეძობა, რომელთაც მანამდე არ ჩასვა ამასაც მეგობარი ყავდეს, ვინმე არ მეგობარი ყავდათ თავისუფლად სადაც წავიდა, დასახლებაში სადაც იყო. და შემდგომ ეს გაიცნობს ამ ბიჭს, მე სწავლობ რაღაც საინტერესოებს, გასაკეთებით სახელს, ანუ რამდენად ძლიერი ძალა აქვს ადამიანის სახელს, სიტყვას ზოგადად, მე ის ამაზე გაშიფრა, აწერებს ჯერა ადამიანურად რომ სიტყვას და სახელს ალბათ რა ქვია, ასე გავლენას ახდენს. შემდგომ ეს ადამიანი ხდება ხიფაც, მაგრამ ჯამში არის ის, რომ თავისი ამბიციებით, ამპარტაულობით დაუშვებს ერთ შეცდომას, რომელიც მერე ებრძვის და ეს შეცდომა წიგნის ბოლომდე ცდილობს გამოსწორებას, ამასობაში იგი ხდება სოფლი, უფრო დაჟერებული და ისდება თვითონ როგორც ადამიანი. მაგრამ ესეთი ადამიანი იზრდება, რომელიც გაინტერესებს, ანუ რომ წითლდება ეს პირველი ნაწილი ბიოლოგიის შემდგომ კიდევ გაინტერესებს, რა იქნება, კიდევ როგორ ასიზავს ეს ბიჭი კიდევ, ანუ როგორ გავითარდება, როგორ ასე შემდეგ. მაგრამ მე არ დავიწყე, ანუ კიდევ ყველა ტომის, ანუ ჯერ ველოდებით თქვენ მოგყვებით იმ ხრივ, რომ ძალიან დიდი დრო მჭირდება, წიგნს რო წავიკითხე, რაღაცნაირად რაღაც მომენტში გონია, რომ რაღაცა საბავშვო წიგნია თითქოს, ზღაპარია. მე ხვდები, რომ არ არის ხარ ზღაპარი. და მე შვილი მყავს და ფიქრობ, ხან შეიძლება წავიკითხო, რამდენი ციგნია რომ გაიგებს. მე ხვდები, რომ ძალიან ბევრი სიღრმეებია შიგნით, თავისთან ბრძოლა, თვით შეცნობა, გადალახვა რაღაცა აღიარება, მე გადალახვა, მოხდა ცხოვრებისეული მომენტებია, რომელსაც ვფიქრობ, რომ ჯერ პატარა არის გაიგოს, მაგრამ მეც რაღაცებში დამჭირდა, რომ რომ რაც დაილექოს და დარჩეს ის მნიშვნელოვანი, რაც ამცმა დამიტოვა. და როგორ
მომანატრებს და შემოყვარა ეს ბიჭი, რომელიც ამ წიგნში და ლოგიკით შეგვიძლია წელიწადში. ყველას და გასაგიჟებელი იყო კიდევ უფრო მეტად ეს არის წყვილების მარცხენა ხელი. ეს არის რაღაც მართლა საოცრება. ადამიანებს და ბევრი რამ მოვისმინე YouTube-ზე თუ ისე რას ლაპარაკობენ ამ წიგნზე ადამიანები, 1000-ნაირი აზრი არსებობს მართლა ვერავინ ფიქსირდება რომ მოწოთა არ მოწოთა და არ მოწოთა რატომ მოწოთა რაღაც ძალიან ქაოტურია, იმიტომ რომ ისეთი რაღაცები ხდება შიგნით და ისეთი სამყაროა ვითხრობილი რომ შენ თვითონ მოგებავს მე დღემდე ვფიქრობ მეგობრობაზე თუ როგორი მეგობრობის წერია აქაც იგივენაირად გადალახვა არის პრობლემების, სირთულეების აქაც არის მიზნისკენ სწრაფვა, რამდენად ადამიანები არიან მონდომებულები, რომ მიაღწიონ მიზანს, მიზანი რო არის მნიშვნელოვანი, ეს ძალიან მაგარია. აღწერილია ფანტასტიკურად სცენა გაყინული მიწის, ისაც ეკითხული აქვს ნახოთ თუ როგორი ბრძოლები აქვს გმირს, შიმშილის, ცივის, არათუ არის ადამიანი, რომელიც მოხვდა როგორც ეძახის ზამთრის პლანეტაზე, სადაც უცივა, რომელიც ცხოვრობს იმათთვის ძალიან ნორმალურია ეს გარემო, თვითონ არის ზემიანი ადამიანი, დედამიწიდან და მისთვის გარემო არ არის ნორმალური. იქაც ამთია ცეცხლი, მაგრამ ის კი არა ინტიმარელატობის, არა დეკორაციისთვის, მაგრამ მას რეალურად ჭირდება ეს. მე ხვდებით, რომ მას კიდევ ბევრი რაღაც ჭირდება, რაც იქ არ არის, თუმცა რაღაც ძალიან დიდი ხანი იყო გზაშივე, ძალიან დიდი ხანი იყო იქ. ათასი რაღაცები თავის თავთან აქვს რაღაცა უნდა რომ აღწევს, ეგეც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუნდაც ჯერ ადამიანების ძალიან საინტერესოა მოყვანილი აღწერილი რომ პლანეტა ზამთრის პლანეტაზე არსებები რომელიც ორსქესიანები არა, ანუ ხალხიც არის კაციც არის თვითონ ძალიან საინტერესო მდგომა იყო ძალიან დავინტერესდა ხას უსმოს რომ დიდ გავლენას ახდენს ჩვენი ვიბათ ჩვენი რა ქალური და მამაკაცური ხარებიც მხრივ რომ ჩვენ რაღაც მომენტში თვითონ ისიც სიყვარულის მაგრამ ამას არ აქვს ეს პროექტებას, მისთვის მნიშვნელოვანია მაინც ადამიანური თვისებები და მეგობრობა და შენ თავის თავთან ბრძოლა და თუ როგორ გადალახავს რაღაც სირთულეებს და როგორ დადის ადამიანი ძიზმი როგორ ამოდის და აი ძალიან მაგარია მართლა ძალიან წაკითხავი წიგნია რო არ შემეწყდა წიგნი ესე მქონდა კიდე აუდიო ვერსიაც და ხან უსმენდი, ხან ვკითხულობდი, იმიტომ რომ ვერ მოვწყდი. რაღაც მომენტში შეიძლება გგონიათ, რომ ცოტა გაწერილია, რაღაცა თითქოს თხოვება, მაგრამ მე ხვდები, რომ არის ყოფილი ძალიან საჭირო იყო, რომ ყოფილიყო, აი ზუსტად იქ, სადაც იყო და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესო ის რაღაცას უსმენს ხალხს, მაგალითად ამ პლანეტაზე დადიან 40 კმ/სთ სიჩქარე და ფარიჩქარები, რაღაცა ის კონდიდა. რატო გაუსვამას ხალხს მეტად არ ვიცი, მაგრამ ასე ფიქრობ, რომ რაღაც დინჯი, რაღაც სხვანაირი ტიპები არიან და ურსულა ეძებს ყოველთვის რომ იყოს თავის პლანეტები, თავის სამყაროებში, ისეთი დრაკონები, ისეთი ადამიანები, ისეთი ტრანსპორტი, ყველაფერზე ფიქრობ, ნებისმიერ დეტალზე, საჭმელი, ადამიანური სიცხვა, დედადა შაბერია ქართულში სიძვირები ადამიანური ხასიათი თუ არ არის ექსპერტი აი ეს მნიშვნელოვანია რა მისთვის ღირებულებები ხო და ამას კიდევ უსმენთ და პლუს რაც თავია რაც მე ვიპოვე ჩემი თავის მონაკვეთებში ამ წიგნში კიდევ რაღაც პატარა მოხმობები წავიმისმინე და წავიკითხე და
ძალიან სიხმისეულად ჩადის ურსულა თითოეულ ადამიანის ჩვენში რა მოკითხულობ რაღაცნაირად შენ თავს საუცილებლად იპოვი, არა არ მგონია რომ მე წაიკითხოს და თავისთავი ვერ ნახოს, იმიტომ რომ და ვერ მიხვდეს და ვერ იცნოს თავისი თავი, თავის გარემო, რაც ცხოვრობს და როგორც ცხოვრობს. ანუ ჩემთვის ძალიან мотиваცია იყო ყველა წიგნის წაკითხვა. და ის რო გქონებათ აი ეს ყოველ ჩემზე ახალი სამყარო არის რაღაცა საოცრება და როგორ ხატავს ამასთან რაღაცა სამსახურწერალება ძალიან საინტერესო. თვითონ მე მგონია რომ არის აქტივისტი, მაგრამ ეხლა ასეთად არ წერია აქტივისტია და დამაც გამოდის ესე, მაგრამ ძალიან ხო, პრემიებს არ თქვამს, არის საერთოდ ხო ორჯერ აიღო ერთი და იგივე პრემია, მე როგორც მივიღო, ანუ ზოგში წერია, ზოგში არ წერია, ანუ გააჩნია რა, ანუ ბიოგრაფიულ ნაწილებში, ანუ ერთზე წერია რომ ასეთი ხალხი და 2016 წელს ნიუ-იორკ-ტაიმს აღწერა იგი როგორც ამერიკის უდიდესი ფენტეზის მწერალი, თუმცა მას ნობელის წოდება ურჩევნია. დაჯილდოებულია ჰუგო და ნებულა და ხო, ლოკუს და სოფლიო ფანტასტიკის ერთ-ერთი ეს ვერ გადავთარგმნე როგორ არის ბოლდ ფენტ ბატონო ხო ნებულა და კიდევ აი ეს პრიზი რომელიც მან აიღო და როცა სპიჩი თქვა რომ ნახე მოსმენელი მოხარებია ჯერ ანუ სადაც თქვა ძალიან საინტერესო რაღაცები ხო კიდევ ძალიან საინტერესოა ის რომ 2009 წელს გილდიიდან წამოვიდა ინტერვიუს, იმიტომ რომ არ იყო მოყოლილი მხრივ Google Book-ით დიგიტალიზაციის პროცესი და დიგიტალიზაციის ჯანმრთელობის პროცესი დაიწყო და მათ ჩათვალა რომ მისი უფლებები რაღაც წერილის უფლებები რაღაცნაირად შეილახა და ასეც თქვა რომ თქვენ გადაწყვეტეთ ითამაშოთ ეშმაკთან. ამბავი ამიტომ მაინც არ აქტივისტი ჩემთვის მგონი პროექტის მაინც გამომცემლობებს შევიდე თავის სპიჩში ანუ სადაც ლაპარაკობს დაჯილდოებაზე ხო აი ნახეთ აი წერია რომ twice ორჯერ აიღო ერთი და იგივე twice for the same two books ორ წიგნში აიღო პრიზი და მოსდი რაღაც არ ყოფილაო ან პირველად ტიპიკურ შემთხვევა 1970 წელს ზუსტად აი ამ წიგნით თანახმები აქვს უნივერსიტეტის გადაკვრის მთარგმნელი თანამთარგმნელი და შეგვიძლია რომ მასაც ვკითხოთ აზრი და როგორ მოეწონა საიდან გაიცნო ხელი ინფორმაციები მეცხრა ძალიან საინტერესო იყო. მანამდე ვიცნობდი მეც წუდიადის მარცხენა ხელით ვაღიარებ რომ მანამ სამ თარგმანის წინაშე არ დავდგებოდი ეს ღვამიწეთის ციკლი არ მქონდა წაკითხული და რეალურად ამ ციკლის გაცნობა დაიწყე სწორედ ღვამიწეთის ჯადოქრით დავიწყე და ჩარჩი შიგას შეიძლება ითქვას იმიტომ რომ მე წუდიადის მარცხენა ხელით ძალიან მიყვარს როგორც წიგნი მე ცოტას ვილაპარაკებ მაშინ ღვამიწეთის ჯადოქრაზე რადგან პირადად ჩემთვის უფრო ახლობელია რატომ მიყვარს რა მომწონს ყველაზე მეტად ურსულაში აი თქვენს ძალიან ბევრჯერ ახსენეთ რომ ის ყოველთვის ძალიან მრავალფეროვანია და სხვადასხვა მხრიდან უყურებს არ არის მისი შემოქმედება ერთფეროვანი და სხვადასხვა მხრიდან ცდილობს დაგვანახოს სამყაროები რაც ძალიან კარგად ჩანს ღვამიწეთის ჯადოქარში მართალია ეს არის ფენტეზი ჟანრის ნაწარმოები მაგრამ არის ისეთი ფენტეზი რომელიც მანამდე არ ყოფილა დაწერილი და თვითონაც ამას აღნიშნავს რომ მანამდე იყვნენ ჩვეულებრივი ჯადოქრები მაგალითად მერლინი მანამდე იყო გენდალფი ისეთი წვერიანი ქუდიანი ჯადოქრები რომლებიც საიდანაც ჩნდებოდნენ ჩვენ ვიცნობდით მათ უკვე როგორც ჯადოქრებს და არც ერთ ფენტეზი ნაწარმოებში მანამდე არ იყო საუბარი საიდან მოდიოდნენ ეს ჯადოქრები ისინიც ხომ ჩვეულებრივი ადამიანები იყვნენ
უბრალოდ რაღაც განსაკუთრებული ზებუნებრივი თვისებებით. და სწორედ ამიტომ ანუ ურსულას უნდა ეჩვენებინა და შეესწავლა ის მხარე ფენტეზი ლიტერატურაში, რაც მანამდე არ ჰქონდა ნაჩვენები არავის, მათ შორის არც ტოლკინს, რომელსაც ძალიან დიდად აფასებს, მაგრამ ეს მხარე როგორ ხდებიან ჯადოქრები, მანამდე არავის არ ჰქონდა ნაჩვენები და სწორედ ამიტომ აი ზოგადად ჯადოქარში, ზოგადად ფენტეზი ლიტერატურაში, ზოგადად ლიტერატურაში პირველად ჩნდება ჯადოქრების სკოლის იდეა, აღწერა, რაც შემდეგ ძალიან კარგად განავითარა ჯონ როულინგმა, რა თქმა უნდა, თუმცა არ შეიძლება ჯონ როულინგთან ერთად არ დაუფასოთ ის დამსახურება ურსულა ლე გუინის, რომელმაც პირველად შემოიტანა. და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი განმასხვავებელი ურსულასი არის სიკეთისა და ბოროტების ბრძოლის სხვა სახით დანახვა. მთელი წიგნი არის სავსე ბრძოლებით, ასე ვთქვათ, ოღონდ ეს არ არის ჩვეულებრივი ბრძოლები, რომელიც სხვა წიგნში. კი, ეს არ არის კეთილი და ბოროტი ხალხის არმიების სისხლისმღვრელი შეტაკება, აქ სიკეთე და ბოროტება არის ცოტა განსხვავებულად დანახებული და ჩემი აზრით უფრო რეალისტურად, უფრო ისეთი მართალია სხვა სამყაროში და ფანტასტიკურ სამყაროში ხდება მიმდინარეობს მოქმედება, მაგრამ უფრო მეტად ადამიანური და უფრო მეტად რეალისტურია ამავდროულად. დავამატებ, კიდევ გავლენას რაც შეეხება, თვითონ ამბობს, რომ როცა ვისწავლე კითხვაო, საკითხო დავიწყეო ყველაფრის კითხვაო, საერთოდ არას კი შეიძლება ყოველთვის კითხულობდიო, კითხულობდიო ცნობილ ფანტასტიკურ ჟანრს, ფანტასტიკას, ალის საოცრად მოდერნული ქვეყანაში, ხო? და ასევე კიპლინგზე ვჩნდებიო, ანუ ჯონგლების წიგნზე. ასევე ამბობს, რომ თვითონ იგი და თავისი ძმა, ანუ ძალიან იყო დაინტერესებული, რომ 11 წლის ასაკიდან დაიწყეს, ანუ გართობა, ასე ვთქვათ, გაცნობა. ასევე კითხულობდა ესე იგი ჩვენს ჩემ ასე უსაყვარლეს წერილს, რომელიც მე შემოყვარა პირველად ფენტეზი, აზიმოვი, რომელსაც თქვენ ჩუქეთ, ანუ ქართულად ფანტასტიკური ნოვატორი და აზიმოვი და რასაც თვითონ ამბობს, რომ მანამ დიდათო ეხლა ჩემზე ეფექტიო არ მოხდენიაო. მართლაც ავცი ხმართ შეიძლება წავიწყო და არაფერი ესეთი და შემდგომ ანუ ამბობს, რომ 50 წლებში მან წაიკითხა ტოლკინის ბეჭდების სანებელი, რაც ძალიან დიდი მოხდა მასზე და მაგრამ მაინც არ მიყვება ესე ნაბიჯ ტოლკინს, ანუ არ ვითარებს მის შექმნილ სამყაროს. არამედ იგი არ ვითარებს მრავალ ფანტაზიის ჟანრის მრავალფეროვნებას და იგი ამტკიცებს, რომ ამის გარდა შეიძლება იყოს ძალიან ბევრი ფანტასტიკური სამყარო და ასე შემდეგ რა, თავის თავზეც ამრავალფეროვნებს, რა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მარტო ურსულას წიგნებს წაიკითხოთ, მეც რომ დავიკითხო კიდევ მეც რაღაცა მრავალფეროვნებას რაც ძალიან მჭირდება, აი ესე და ერთად და იგივე დღეებში, ასე ვთქვათ, აფერადებს და კიდევ რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რაღაცნაირად ადამიანებზე ზრუნავს, არა? აი ზუსტად ძალიან მნიშვნელოვანია ურსულას დამსახურება ზოგადად ჟანრის განვითარებაში და ალბათ მთლიანად ლიტერატურისა, ტოლკინი ვახსენეთ და თავის მოგონებებში სხვათა შორის ამ წიგნის ბოლოს სიტყვაში შეგვიძლია წავიკითხოთ თავად მისი სიტყვები. ტოლკინის და ლუისის შემდეგ ფაქტობრივად ფენტეზი ჟანრის განვითარება ერთგვარად შეწყდა, იმიტომ რომ ეს იყო ორადორი მწერალი ამ ჟანრში, რომელმაც მოიპოვა
საყოველთაო პოპულარობა, დანარჩენი ფენტეზი ჟანრის წიგნები, ასე ვთქვათ, როგორც თვითონ ურსულა ამბობს, მეორადი წიგნებში ან რაღაც სარდაფებში უტებოდა, რადგან ვერ იყიდებოდა, არ ყავდა საკმარისი მკითხველები და ერთგვარ ჟანრის განვითარება შეჩერდა მანამ სანამ აი ურსულამ ხელახალი სიცოცხლე არ შეძინა ამ ჟანრს და ალბათ ისიც ბევრს მეტყველებს მის ზეგავლენაზე, რომ ფაქტობრივად არც ერთი თანამედროვე დიდი და კარგი მწერალი ამ ჟანრში არ უარყოფს, რომ აქვთ უდიდესი ზეგავლენა ურსულას. ამას ამბობს ნილ გეიმანი, ამას აღიარებს ჯოან როულინგიც, ნუ რა აღიარება ჭირდება, ვინც წაიკითხავს, მიხვდება ისედაც. ამას აღიარებს დიადი პატრიკ როთფუსიც. ახალი სიყვარული, ასე ვთქვათ, ფენტეზი ჟანრში და ფაქტობრივად ჩემთვის ურსულა ლე გუინი და არა მარტო ჩემთვის პრინციპში აღიარებულიც არის თანამედროვე ფენტეზისა და სამეცნიერო ფანტასტიკის დედა. Ας ფიქრობდი, რომ მკითხველობდი, ფიქრობდი, როგორი ეკრანიზაცია შეიძლება ხამდეს. არა, იგივე ამბობს ურსულაც, რომ როცა მიდიოდნენ მასთან წინადადებით, რომ მოდი გავაკეთოთ ეკრანიზაცია, ეს ამბობდა, რომ რატო ჯობლებელია ეგ არა, ამის ხობერ მოყვები ეს ეპიზოდურად და მოკლედ ერთად იყო დამტკიცებები, რომ მოდი არა, ჩვენ როგორ არის დინამიკა, დინამიკა თქო არ არის, მაგრამ მისთვის წარმოუდგენელი იყო, თუმცა მიუხედავად ამისა, იყო წინააღმდეგი ძალიან ბევრი თქვა უარი ეკრანიზაციაზე, თუმცა მაინც მოხდა 4 ეკრანიზაცია, სხვადასხვა ნაირი. ერთი არის ძალიან საინტერესო, ეს ანიმეს შემთხვევაში. პირველად შესთავაზეს მას, რომ გაკეთებულიყო ანიმე. აი ზღვათა მიწეთის ჯადოქარზე. მან თქვა უარი, იმიტომ რომ ძალიან ცუდი გამოცდილება ჰქონდა, როგორც მივხვდია, ზოგადად არ მოწონდა ეს ეკრანიზაციები, რასაც იღებდნენ მანამდე რეჟისორები. მაგრამ მე გავიდა დრო და ნახა რეჟისორის გორო მიაზაკის გაკეთებული ნაშრომები, მოეწონა და გადაწყვიტა, რომ კი, იგი მას შეძლებდა ამის გაკეთებას და თვითონ დაუკავშირდა და უთხრა, რომ მოდი, აი შენ რომ მაშინ მითხარი, მოდი ცადოთ და გავაკეთოთ და გააკეთეს. ანუ მეც არის ის ძალიან მნიშვნელოვანი თვისება, რაც აქვს ურსულას, რაც აქვს ამ მებრძოლ ქალს, ის რომ ახსოვს ერთი კატეგორია მიხსიერება, ამის გარდა ცდილობს აი ამჟამად ყოფილა რომ შემოთავაზებული შეიძლება ძალიან გინდოდეს და რაღაც ცხოველია ძალიან გინდა და თავსი ფასი არა აქვს მომენტი საერთოდ პირიქით თუ თავი არის რომ ეს რაღაცა არ წხებოდა და რაღაც მეგონი კაი გამოვიდეს ანიმეზე ხალხს ძალიან მოწონთ ხაცა ჩვენ თვითონ ესეთი ძალმოდაში არ არის ანუ არ იყოს შემოსული ეს თვითონ ურსულას თან მოწონს თან არა მოწონს როგორც ცალკე აღებული ურსულა თვითონ რომ არის კარგი ანიმე მაგრამ ეს არ არის ჩემი წიგნის ეკრანიზაცია და იმასაც ამატებს რომ აქ საბოლოოდ გადაწყვიტა რომ აღარასდროს არ დათანხმდება სანამ მასზე იქნება დამოკიდებული მის ნაშრომის ეკრანიზაციას, იმიტომ რომ უბრალოდ შეუძლებელია გამოვიდეს ისეთი როგორიც თვითონ მას უნდა და ისეთი როგორიც არის წიგნი. და მე თვითონ სიმართლე გითხრათ არ მინახავს არც ერთი ეკრანიზაცია, მათ შორის არც ანიმე. ზუსტად თავად ამ ურსულას სიტყვების გამო მე შეინია რომ ძალიან არ მომეწონება და მე მგონი გამოცდილება ზოგადად წიგნის ეკრანიზაციის შეტარების ამ მხრივ თავისთავად ის სხვა თხრობითია თხრობა ვიზუალური და თავისთავად რაც ციგს მიყვები სერიალი ვითარებეთებია რაღაც გმირი არის კაცხოვს იმის შეყვარებული გოგის ესეც დადის საკითხი როგორც საინტერესო არის მაგრამ ეს მისატომაც რომ მას არ დამოწმებოდა უცებ ეკრანიზაციები მეც ნახება იყო ძალიან ცუდი მაგრამ ეს პროექტის ამბის თხრობის მანერა თანმიმდევრულობა მას აქვს რაღაც ჩემს ფოტოგრაფზე რომელიც ჩემი სამსახური არის რომ უკვე ამბავი გადავიღო სურათი და იქ იყოს რა ხდებოდა და ჩემს სტუდენტებსაც ყოფს ვეუბნები ამას
მე მგონია რომ გავაკეთებ რაღაც საინტერესო, სადაც ჯემზე იქნება მე და კიდე ასე ურსულას გავლენა და ნახოთ რა გამოვიდა დაქსაკუთრებს. თუ რასაც мотиваცია გამიჩნდა და როდესაც ქალიც არის ძალიან რაღაცნაირად უმწოს არ არის მარტო მწერალი, არამედ როგორც ნორმალი ქალი და მისი მის გმირები და ამასთან დაკავშირებით მე მინდა ესე იგი ეს ის რაღაც ის სპიჩი იცის რომელიც არის კიდევ ერთხელ მინდა რომ თქვენს მოისმინოთ აქ ჩანს ურსულას შემართება ბრძოლის უნარიანობა და მისი ძალა და სიდიადე ხო და მაინც 9 წლის ასაკიდან თუ 11 სფეროწოდეთ რომ დაიწუნეს მისი ნაშრომი იქიდან მოყოლებული დღემდე იმ ბრძვისებისთვის რომ სიტყვა იყოს თავისუფალი, რომ წერილები იყვნენ დამოუკიდებლები, რომ ისინი არ მუშაობენ მხოლოდ ფულისთვის და ლოგებისთვის, ან პროფიტ. არამედ ისინი და მისცემა მათზე საშუალება, თუმცა ურსულა ფანტასტიკური სიტყვა მართლა. მოდით მე მეორე ვარიანტს ჩავდოს, რომ ურსულადაც არის, ანუ სინდესველი არის ის. Thank you, Neil. And to the givers of this beautiful reward, my thanks from the heart. My family, my agents, my editors, know that my being here is their doing as well as mine, and that the beautiful reward is theirs as much as mine. And I rejoice in accepting it for and sharing it with all the writers who were excluded from literature for so long, my fellow authors of fantasy and science fiction, writers of the imagination, who for the last 50 years watched the beautiful rewards go to the so-called realists. I think hard times are coming when we will be wanting the voices of writers who can see alternatives to how we live now and can see through our fear-stricken society and its obsessive technologies to other ways of being, and even imagine some real grounds for hope. We will need writers who can remember freedom, poets, visionaries, the realists of a larger reality. Right now, I think we need writers who know the difference between production of a market commodity and the practice of an art. Developing written material to suit sales strategies in order to maximize corporate profit and advertising revenue is not quite the same thing as responsible book publishing or authorship. Thank you, brave applauders. Yet, I see sales departments given control over editorial. I see my own publishers in a silly panic of ignorance and greed charging public libraries for an e-book 6 or 7 times more than they charge customers. We just saw a profiteer try to punish a publisher for disobedience, and writers threatened by corporate fatwa. And I see a lot of us, the producers, who write the books and make the books, accepting this, letting commodity profiteers sell us like deodorant
and tell us what to publish and what to write? Well, I love you too, darling. Books, they're not just commodities. The profit motive is often in conflict with the aims of art. We live in capitalism. Its power seems inescapable. So did the divine right of kings. Any human power can be resisted and changed by human beings. Resistance and change often begin in art, and very often in our art, the art of words. I have had a long career and a good one, in good company. Now here, at the end of it, I really don't want to watch American literature get sold down the river. We who live by writing and publishing want and should demand our fair share of the proceeds. But the name of our beautiful reward is not profit. Its name is freedom. Thank you.